მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა რეზიუმე. სტუდიაში მუშაობს ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი. ჩვენ უნდა ვიყოთ ორიენტირებული ხალხზე, ადამიანებზე. დანარჩენი ფორმალობები ეს არ არის ჩვენთვის საინტერესო. ჩვენთვის მთავარია რომ საქმე გავაკეთოთ და ვიფიქროთ ხალხზე, ჩვენს ქვეყანაზე, ყველამ ერთად რაღაც შოუ მასკარადების გარეშე. ასე გამოეხმაურა დღეს პრემიერ-მინისტრი საგანგებო სესიის მოწვევის თემას, ხოლო პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადა. საპარლამენტო უმცირესობის ამოცანა არა ლარის კურსის გამყარებისთვის ზრუნვა, არამედ საკითხი საგანგაშო რეჟიმში განხილვა და ამ განხილვაში პრეზიდენტის ჩართულობა. ეს უკვე უსუფაშვილის სიტყვებია. მოკლედ, შოუ მასკარადი თუ საპარლამენტო კონტროლი. ამის გარკვევა შევეცდებით ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში. რაც შეეხება გადაცემის მეორე ნაწილს, ჩვენ ვისაუბრებთ მერიის კონკურსების შესახებ, შევეცდებით გავაკვიოთ, რამდენად სამართლიანად ტარდება ეს კონკურსები მერიაში. უნდა შედგეს თუ არა პარლამენტის რიგარეშე სხდომა, არის თუ არა სხდომის ჩაშლა პრეზიდენტის ინსტიტუტისადმი უპატივცემულობა და რატომ საუბრობენ მუდამ თავისუფალი დემოკრატები საგარეო კურსის შესაძლო ცვლილებაზე. დებატები რეზიუმეს პირველ ნაწილში. ირაკლი სესიაშვილი, ქართული ოცნება. ალექსი პეტრიაშვილი, თავისუფალი დემოკრატები. რატომ დატოვა მერიის საკონკურსო საატესტაციო კომისია არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელმა? რამდენად სამართლიანად ტარდება კონკურსები თბილისის მერიაში და რის მიხედვით იღებენ თანამშრომლებს სამსახურში? ზვია დევდარიანი, არასამთავრობო ორგანიზაცია სიდა. ანა ნაცულიშვილი, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია. მაშასე მივესალმები სტუმრებს, გამარჯობა. დიდი მადლობა გადაცემაში მოგზაურობისთვის და პირველი კითხვა მექნება ადმირალ თქვენთან. აპირებ თუ არა ქუთაისში წასვლას საგანგებო სესიაზე? რიგარეშე სესია. არც ახლა ვაპირებ. მე თავის დროზე განვაცხადე რომ ეს არის ნაციონალური დამანგრევლების აპოკალიფსური გეგმების ნაწილი. შესაბამისად მე ამ მასკარადში მონაწილეობას ნამდვილად არ მივიღებ. თავისუფალი დემოკრატების ამ გეგმების ნაწილია? თუ გნებავთ თავისუფალი დემოკრატების მონაწილეობის თაობაზე ჩემას მოგახსენებთ, მაგრამ თუმცა რა თქმა უნდა პრობლემებს ხედავ. მეცაც გეტყვით იმას ხედავ, რომ სწორედ ასეთი შოუების ფორმატში ეს პრობლემები კი არ მოგვარდება, არამედ უფრო გამწვავდება. და მეტიც, ეს კიდევ უფრო დააფრთხობს ინვესტორებს, ბიზნესმენებს, რაც საერთო ჯამში, რა თქმა უნდა, ქვეყნის განვითარებას ხელს შეუშლის. ამიტომ ანუ დებატები დააფრთხობს ვინმე? საუბრობთ ამ შემთხვევაში ბატონო ირაკლი. მე ვსაუბრობ სწორედ იმაზე, რომ ნაციონალურ მოძრაობას აქვს აპოკალიპტური მიზნები. მათი სურვილი არის, რომ ქვეყანა რაც შეიძლება დასუსტდეს, იმიტომ რომ ქვეყნის დასუსტება თავისთავად ხელისუფლებას დაბრალდება, ეს 2-4 არის და აქეთკენ მიყავს. თუ არ არის სუსტი ხელისუფლება და ქვეყანა ში თუ არ არის ძიმე მდგომარეობა, მაში რა უნდა ქნას რუსთავიორის, ასე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის იდეოლოგებმა უნდა შექმნან ეს სურათი, ამისთვის აქვთ მათ ტელევიზია. და ეს ყველაფერი უნდა რაღაცა მუხტით მიიყვანონ ამ ვითარებაში 21 მარტამდე. კი ბატონო, თავისუფალი დემოკრატიის რა კონტექსტში არის? ეს არის თავისუფალი დემოკრატების მე მესმის, არანაირად ხა ბუკა აქ არის და თავის სიტყვას რა თქმა უნდა იტყვის. თავისუფალი დემოკრატები დღეს არიან ოპოზიციაში. ხა ოპოზიცია, რომელიც თავრობასთან ჭალებში საჩხუბრად არ მიდის, არასერიოზულია, ხო? ოპოზიციამ ყველა ტრიბუნა უნდა გამოიყენოს. თავისუფალი დემოკრატების არა მოთხოვნილი ეს ასე ვთქვათ მასკარადი, ამ მასკარადის ავტორები არიან. აი, თუნდაც იყვნენ პრეზიდენტთან მის უკვე. პრეზიდენტთან იყვნენ, თუ რაც იყვნენ ამაზე. მე ჩვენ გეგმაზე მე გავა. უკაი, ლაპარაკი მე ასე მაინტერესებს, რატომ მიდის? მარტივი ახსნა აქ ამას, ხო? მაგრამ კიდევ ერთხელ მეორებ, ამის ალტერნატივა არის ის, რომ რეალურად იყოს მსჯელობა ამაზე. დღეს დავით უსუფაშვილმა მე ვიტყვი, რომ არაჩვეულებრივად დახატა ის სურათი, ჩამოაყალიბა, ახსნა. მე ვფიქრობ, აბსოლუტურად გასაგები იყო ეს. თუმცა ნინო გურულაძემ განაცხადა, რომ ის უმრავლესობის ლიდერის, უფრო სწორედ უმრავლესობის წევრი ლაპარაკობდა და არა პარლამენტის თავმჯდომარე მისი სახით ოდეს. ნუ ასეც არც ერთი მეორეც არ გამორიცხავს. ის უმრავლესობის ლიდერიც არის ერთ-ერთი, ზოგადად კოალიციის ლიდერია და მეორეც ხრევ, რა თქმა უნდა, ის პარლამენტის თავმჯდომარე არის. ახლა თუ ოპოზიციას არ მოსწონს ის განცხადებები, სიმართლე, რეალობა და ძალიან კაფიოთ ახსნა, მე ვფიქრობ, დავითმა ეს უბრალოდ თავისთავად ცხადია, ეს გასაგებია. ოპოზიციური შეფასებაა და მე სხვას რაც არც უნდა მოველოდე მათგან, ხო? გასაგებია. შეულებრივია მოვი. მაგრამ თავარი აქ რა არის? ხვალ კომიტეტი იმართება.
კომიტეტი არის ის ფორმატი, ზოგადად კომიტეტის ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია, რომ კომიტეტმა ერთის მხრივ საკანონმდებლო ინიციატივები განიხილოს, მაგრამ მეორე მხრივ მთავარი ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია არის, რომ მოსმენები ჩაატაროს, დაიბაროს მინისტრები, სხვადასხვა დეპარტამენტის ხელმძღვანელები, იმის და მიხედვით რა კითხვა რა საკითხი დგას დღეს ეს რიგში, მათ კითხოს, გამოკითხოს, ურჩიოს, აზრები გაცვალოს, ეს არის ფორმატი. ნაციონალურ მოძრაობას იქნება ტრიბუნა, გამოვიდნენ და ილაპარაკონ იმაზე, რა სთავაზობენ თავად და მათი ეს შეთავაზება ეს არ არის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ჩვენთან და ამ მნიშვნელობა აქვს ჩვენ საუბრობთ იმ ღონისძიებაზე, რომლის ავტორები არიან ნაციონალური მოძრაობა. მოდით ვკითხოთ ბატონ ალექსის, რას ფიქრობს, მონაწილეობთ თუ არა ნაციონალური მოძრაობის მასკარადში, შოუში თუ აპოკალიპტური სურათის შექმნაში, როგორც ბატონი ირაკლი საუბრობს. მივესალმები ტელემაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. მე ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ ვითარება ქვეყანაში არის საკმაოდ რთული. ეკონომიკური თვალსაზრისით გვაქვს სერიოზული პრობლემები, რამოდენიმე ფაქტორს თუ გადავხედავ და მაჩვენებელს, ექსპორტის და მნიშვნელოვნად შემცირებულია 30%, ტურიზმის შემცირება არის -9%, გადმორიცხვების უცხოეთიდან შემცირება არის -25%, თუ არ ვცდები, და ეს არ გვაქვს პერსპექტივა იმისი, რომ ეს მაჩვენებლები გაუმჯობესდება სწრაფად და ოპერატიულად. ამიტომაც რეალურად ჩვენ მივიჩნევთ, რომ პარლამენტში საგანგებო სტომა უნდა შედგეს და ამ საგანგებო სტომაზე განხილულიყო და ყოფილიყო მსჯელობა. ჩვენ თავისუფალმა დემოკრატებმა პირველებმა მოვითხოვეთ ეკონომიკურ გუნდთან შეხვედრა პარლამენტში, ნაციონალური მოძრაობის ყოველგვარი მონაწილეობის გარეშე ამ ჩვენს ფორმატში. არიყო ამაზე რეაგირება, არიყო ამაზე პასუხი. ჩვენ ვითხოვთ ერთადერთ კონკრეტულ კაფიო გეგმას. როდესაც საუბარი არის მართლაც რაღაც ხმაურისთვის შექმნაზე და ასე შემდეგ, ეხა ეს სხვა პოლიტიკური ძალის მისამართით იყო და იმ პოლიტიკურ ძალასთან თვითონ გარკვეულ უმრავლესობამ საქმე, მაგრამ ჩვენ მიგვაჩნია რეალურად, რომ ასეთი გეგმის არ ქონა მართლაც უქმნის კონკრეტულ სერიოზულ შეკითხვებს, დაძაბულობას პოტენციურ ინვესტორებსაც, საქართველოში მოქმედ ბიზნესმენებსაც, შემდგომი ინვესტიციების განხორციელებისთვის. აბსოლუტურად არაკოორდინირებული მუშაობა ეროვნულ ბანკსა და მთავრობას შორის, მიუხედავად ამ მტკიცებისა, რეალურად გამოჩნდა გარკვეულ განცხადებებში. ასევე მინდა აღნიშნო, რომ მიუხედავად იმისა, რომ კონკრეტული ეს პროცესები საქართველოზე და სრულად არ არის, უბრალოდ არ მინდა მე ეს აპოკალიპტურ სურათის შექმნაში რაღაცა თანამონაწილეობის ბრალდებით ვიყო მართსაჯულების წინაშე წარდგენილი, მაგრამ რეალურად ეს ტენდენციები, რაც ჩანდა უკვე თვეების მანძილზე, ჩემზე სხვა ექსპერტებზე უკეთ უნდა დაენახათ ეკონომიკური გუნდის წარმომადგენლებს. დღეს რეალობა არის, რომ ერთი თვის უკან მთავრობა, პრემიერ-მინისტრი მოქმედი და მინისტრთა კაბინეტის ცალკეული წევრები, კონკრეტულად ფინანსთა მინისტრი, ამაყად თამამად მტკიცებით ფორმაში აცხადებდნენ, რომ 4%-ზე მეტი იქნება ბიუჯეტი ეკონომიკური ზრდაო კაცრავად. დღეს რეალობა სავალუტო ფონდის მიერ 2%-იანი ზრდაც კი არის სარისკო და რეალურად საუბარი არის ბიუჯეტის კორექტირებაზე. საუბარი ახლავე დავასრულებ და ახლავე დავასრულებ. მე მაინტერესებს, ჩვენ თავისუფალ დემოკრატებს რეალურად გვაინტერესებს პარლამენტში საკომიტეტო მოსმენაზე რატომ ვერ მიიღებთ? ახლავე გეტყვით, პარლამენტში ამ კითხვებზე სად არის გეგმა, სად არის შესამცირებლად და როდის შევა პარლამენტში კორექტირებისთვის ბიუჯეტი, ამ კითხვებზე ქონდა, გვინდოდა პასუხი და გვინდა მსჯელობა პარლამენტში. სწორედ ამიტომაც მივმართეთ ჩვენ პრეზიდენტს და ნამდვილად ხა ჩვენ საქმიანი ურთიერთობას ვაკავშირებდა და ნამდვილად ხა თავისუფალ დემოკრატებზე არავინ ვერავინ ვერ იტყვის ვერასდროს, რომ ორიენტირებულები არიან. მაგრამ კომიტეტის ფორმატში გთავაზობთ. ეს კომიტეტის ფორმატი მოფიქრებული იქნა მას მერე, რაც მსჯელობა იქნა
პრეზიდენტის მხრიდან იყო უკვე რეალურად 10 დღის უკან იყო საუბარი იმაზე, რომ 10 დღის თავზე 5 მარტს თუ არ იქნება წარმოდგენილი, მე შესაძლოა ვიმჟელოთ საგანგებოს ხტომის დანიშნაზე. მე მართლა არ მესმის გულწრფელად ადამიანურად მართლა არ მესმის ეს შოუ. ხვალ ასევე ძალიან წარმატებით შეიძლება მოაწყოს იგივე ნაციონალურმა მოძრაობამ ამ შოუს კომიტეტის ხტომაზე. კომიტეტის ხტომაზე, რა თქმა უნდა, ამ შოუს თანამონაწილე გახდება აუცილებლად თავრობაზე და სახელისუფლებო გუნდიც, მაგრამ მოდით გადავდოთ ეს ურთიერთ რაღაცა, მე კიდევ ერთხელ ვიძახი, არ გამოვდგები ნამდვილად ჩემი ცხოვრების ბოლომდე ნაციონალების ადვოკატად, მაგრამ რეალურად დავსდეთ პარლამენტში, პატივი ვცეთ პრეზიდენტს, პატივი ვცეთ პარლამენტს და პატივი ვცეთ მოქალაქეს. გასაგებია. ბატონო, ეს რიგში სულ სხვა რაღაცებია, 21 მარტისთვის დაგეგმილი ერთი ოპოზიციური. ხო, მაგრამ ბატონო ირაკლი ამბობს, რომ ნაციონალობა ეს მიზანია და თქვენ სხვა რა ხართ ჩართული რაღაცნაირად, ნებსით უნდა მე დიდი იმედი მაქვს, რომ ბატონო ირაკლი ამას არ გულისხმობდა და არც მოუაზრებია ნამდვილად. ჩვენ გვაქვს ჩვენი დღის წესრიგი. ჩვენ გვინდა ვისაუბროთ პრობლემებზე და არ გვაქვს პასუხები თავრობის მხრიდან. კი ბატონო. ბატონო ირაკლი, არის თუ არა უპატივცემულობა პრეზიდენტის ინსტიტუტის, როცა თქვენ ძლევთ ჩაშალოთ მის მიერ მოწეული სიგარეს შესაბამისად? პირველ რიგში ბუკას რამდენიმე განცხადებაზე უბრალოდ თავს ვალდებულა თქვი, რომ პასუხი გავცე. თავისუფალ დემოკრატებს არ მიუმართავთ პრეზიდენტისთვის, რომ ჩატარებული ყო რიგარეშე სხდომა, ამის საშუალება არც ჰქონდათ მათ, იმიტომ რომ საუბარი დეპუტატი არ არის ხოლმე, ანუ ეს არის მოთხოვნილი ნაციონალური დამანგრევლების და მოდი ამას ნუ გავცდებით. ეხა ის რომ პრეზიდენტი შეხვდა თავისუფალ დემოკრატებს, ეს ჩაულებრივი საკითხია და მე ერთმანეთთან არ დავაკავშირებდი პირდაპირ. ეხლა რა ბატონო, არ ვირიდებთ პასუხისგებლობას ჩვენ მივმართეთ. კი ბატონო, კი. კი, კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ. და არისო ასირო გავსა. დღეს და ბატონო დავითმა ძალიან კაფიო და აი დეტალებში ახსნა. ჩვენ რომ მივდივართ იქ და დღის წესრიგს, აი რომ რეგისტრაციას გავდივართ, ესე იგი დღის წესრიგი დამტკიცებულია. რა გვაქვს დღის წესრიგში? არაფერი. გვაქვს თემა. არანაირი საკითხი არ გვაქვს. პარლამენტი მიდის და საკითხი არა, არც დებატებია, არც კანონპროექტების განხილვა, არანაირი დადგენილების პროექტი. ჩვენ მივდივართ თემა, თემა უნდა განვიხილოთ. მე მგონი, ხო არის მნიშვნელოვანი ეს თემა და ქვეყანაში ყველაფერია მნიშვნელოვანი. არ შეიძლება რაღაცაზე ვთქვა, რომ არ არის მნიშვნელოვანი. საკითხი არის განსაზღვრული, ხო? კი, საკითხი არის. თემა არის, საკითხი. საკითხი. დალაპარაკოა რა, მეტი არაფერი. ხო, იმას არც ქვია, არც დებატები ქვია, არც დადგენილების პროექტი ქვია, არც კანონპროექტი ქვია. ბატონი ბუკა საუბრობდა ბიუჯეტში ცვლილებებთან დაკავშირებით და ითხოვდა, რომ აი როდის შემოა რა გეგმა. თავისთავად ცხადია, როცა ბიუჯეტის ცვლილებების პროექტი შემოა, პარლამენტი ვალდებულია ამაზე იმსჯელოს, კომიტეტებში განიხილოს. სესიაზე შოუ მოეწყობა ხვალაცო, ვარაუდობს და რაც ვარაუდობს. თქვენ ხარ, თქვენ არ კომიტეტის დეპუტატი თუ არ ჩავთვლით რამდენიმე ფორმალურ დღეს, მაგრამ როდესაც პარლამენტში რაიმე საკითხი განიხილება, იქა ყოველას ფრაქციას, უმცირესობას, უმრავლესობას, დეპუტატებს ყოველას სიტყვით გამოსვლისუფლება. ხო და კომიტეტზე არა აქვს? კომიტეტზე, კომიტეტზე თავისთავად ცხადია, ყოველას აქვს, მაგრამ არა ფრაქციის ან უმრავლესობის და უმცირესობის ეს კოდები არ არსებობს. მაგრამ ერთი წუთი, აქ ფრაქცი კომიტეტზე საკითხის მსჯელობისას ჩვენ გვაქვს შესაბამისი რეგლამენტი, იქ არის კითხვები, იქ არის ის ორიენტირებულია შინაარსობრივად ჩავიხედოთ და განვიხილოთ არა კანონპროექტი, არამედ საკითხზე მიმჟავა. ირაკლი, საკითხის მსჯელობის სწორი ადგილი არის კომიტეტი. წინდა ჰიპოთეტურად. მაინც ხო უშეფრო ეს შოუ ხვალაც მოეწყობა. ისე რა არის? თუ ნაციონალური მოძრაობის წევრები იქ იქნებია. ნაციონალური მოძრაობა შოუს მოწყვება თუ უნდა? და რატო უდგებით ჯიმში პრეზიდენტს? დავით ოფისი აქვს იქ ვარკეთილში და იქ მოაწყონ ის შოუ, ამის საშუალებაც აქვს, ანუ შოუს მოწყვება თუ უნდა? ხალხის მიერ არჩეულები არიან და მოვლენ და პარლამენტში მოგიწყობენ მაგ შოუს და ამის ნუ დავკარგავთ მაგაც იმაზე რა ქვია შოუზე და ეხა რა შეიძლება ეკონომიკურ თემებზე მოპასუხეთ? არ არის რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. მაგრამ დავდებით რომ საკითხი
უნიშნელოვანესია. რა თქმა უნდა, მაგაზე ხარ. უმწვავესია და ყველა ის საკითხი, რომელიც მე აქ ჩამოთვალე, მიბმული არის ძალიან სერიოზულად თვალის. ჩვენ თუ ორიენტირებული ვართ, რომ საკითხის გადაწყვეტა მოახერხოთ ისე, რომ ნაკლები რისკი იყოს, ნაკლები დანაკარგი იყოს და შედეგზე გავიდეთ. ჩემი პოზიციაა, რომ ზედმეტი ყაყანი, ზედმეტად სიტუაციის დაძაბო, საითკენაც მიყავს ნაცნობ მოძრაობას. ეს არათუ შეუწყობს ხელს, არამედ დააფრთხობს ინვესტორს. ლარის კურს კიდევ უფრო გააუარესებს, მაშინ როდესაც სტაბილიზაციისკენ მივდივართ. და დებატები გააკეთეთ. და ეს არანაირ შედეგს არ მოიტანს. დებატები შედეგს. შედეგის მოტანა შეუძლია. კი ბატონო. ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილის განცხადება სავალუტო ფონდთან მიმართებაში გაკეთებული. პოზიტიურად იმოქმედებდა პოტენციურ ინვესტორებზე. და ლარის კურსთან მიმართებაში მისი განცხადებები არ ვაპირებ იმის კომენტარის შესაბამისად, ახლა მე და თქვენ აქ ანალიზი გავაკეთოთ რა. მე არა, მე მის კლამი გავეცანი სავალუტო ფილოსოფების მიერ გაკეთებული განცხადებები რეალურად არანაკლებ ზიანის მომტანია, თუ მეტის არა. ფონდის სავალუტო ბანკის მაბადეთ მსოფლიო ბანკის დასკვნას გავეცანი, ალბათ თქვენ ხართ გასკვნობილი ამ დასკვნას სავალუტო ფონდის. სავალუტო ფონდის აუცილებლად ეხა ტერმინოლოგია. სავალუტო ფონდის დასკვნას გავეცანი აბსოლუტურად კაფეოთ არის, რომ კაფეოთ არის იქ ჩანს ამაზე არ დავთ ბატონო. არა, არა, აქ უბრალოდ საუბარი იყო, რომ ნოდა ჯავახიშვილის განცხადება ნაკლები პრობლემაა. ამაზე იყო საუბარი. დოლარის გაძლიერება რეგიონში არსებული სავალუტო კრიზისები საერთოდ ბანკის პრეზიდენტმა სწორად იმოქმედა თუ არა ირაკლი? მე ფიქრობ რომ დააგვიანა. აჰა. მე ფიქრობ დააგვიანა. თუმცა კიდევ ერთხელ მეორებ. თუმცა სავალუტო ფონდმა იგივე შეაფასა. არ ეხსნება, მოდით რა საშუალება მომიცით რომ. კი, კი, კი. ამით პასუხისგებლობა არ ეხსნება ეკონომიკურ გუნდს, რომლისგანაც ჩვენ სტანდარტულად როგორც ხშევია ხოლმე პოზიციაში თუ ოპოზიციაში მეცხოთ. მეტი ინვესტიციები, მეტი მოქმედება, მეტი ინფრასტრუქტურული პროექტები, ძალიან მარტივია მეტი კიდებოდიში და აი ეფექტურობის წარმოებით. მაგრამ ის თვალსაზრისით ფინანსთა მინისტრი გავიგე რომ მისი უშუალო კომპეტენცია არ არის ეს ჩვენს ვიცით, მაგრამ ფინანსთა საინტერესო ფინანსთა მინისტრი რეფერენციას გადამისამართებას რო აკეთებს კონსტიტუციაზე ლარის კურსთან მიმართებაში ეს გავლენას ახდენს თუ არა? პრემიერ-მინისტრი გამოვიდა მე სხვათაშორის და თქვა რომ ძალიან არ უნდა და განცხადების გაკეთება, მაგრამ ვაიძულეთ განცხადების გაკეთება. ეს არის თუ არა საზიანო ლარის კურსის ასეთ ვითარებაში შემდგომი დესტაბილიზაცია? არის. ბუგა არ მინდა. მაგრამ არც მე არ მოხები ამ არის ასე ვიტყვი. ფისკალურ პოლიტიკაზე პასუხისგებლობა აკისრია ეროვნული ბანკის პრეზიდენტს. კარგი, ბატონო ირაკლი. ეროვნული ბანკი ეკონომიკურ დეტალებში ვერ გამიხილავთ. ლარის პულსზე ეჭიროს თითი. როგორც კი დაინახავს, რომ ლარის კურსმა აშკარა დაიწყო თამაში და მიდის დასუსტებისკენ, თავისთავად ხარ უნდა ჩაერიოს ინონ, ცოცავი კურსი გვაქვს. და ეს არის სწორედ ჩვენი ეკონომიკისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს მიგვიყვანს ჯანსაღ ეკონომიკასთან. ეხლა თუ შეიძლება დამასრულებელი კარგი, მაშინ მოკლედ თქვით. უკამ ისაუბრა რომ აი შემცირდა ყველაფერი, ძიმე ეკონომიკური ვითარება. იცი რა არის? რა თქმა უნდა, თვითკვაყოფილები არა ვართ. რა თქმა უნდა, მართლა გვინდა რომ აი ქვეყანა ამოიქოქოს და ნახტომი გააკეთოს, მაგრამ მე არ მაქვს უფლება რომ არ მოვიტანო სტატისტიკური მონაცემები. კი ბატონო. რომელსაც ვერ გავექცევით, იმიტომ რომ ის პარამეტრები, რითაც შემდეგ განისაზღვრება ეკონომიკა ლარის კურსი და ასე შემდეგ არ შეიძლება რომ არ მოვიყვანო. შორტს არ წავალ, აი 2010 წლიდან დავიწყებ ინვესტიციებთან დაკავშირებით. 2009 წელს იყო 658 მილიონი, 10 წელს 814 აღარ წავალ შორტს. 2013-ში იყო 952 მილიონი პირდაპირ ინვესტიცია. სოდეთი შორტს დავალ 2 და 7 იყო 2007-ში 2 და 5 თუ არ ცნობი მილიარდი. არა, როგორ გიკადრებათ? ამხელა ინვესტიცია არასოდეს. ხო, მაგრამ არა, ბუმი იყო, ბუმი იყო 2007, შემდეგ კლება იყო. კი. წელს, ოღონდ მაპატეთ 2014-ში ჩვენ გვაქვს 39%-იანი ზრდა. ეხა წარმოუდგენელია ჩვენ ვისაუბროთ ეკონომიკის დაქცევაზე, როცა 39%-ით მეტი ინვესტიცია შემოგივიდა ძირითადად როგორც ვიცით ჩინური კომპანიის ხრიდან, რომელიც აშენებს თბილისის ზღვაზე ოლიმპიურ სოფელს, რომელიც ნაციონალური მოძრაობის დროს ბრძანდებით და დღეს ბრიფინგით ჩატარდა ამაზე და ითქვა რომ პირველ ადგილზეა ჰოლანდია,
პირდაპირ ინვესტიციებით, მეორე ადგილზია აზერბაიჯანი, მესამე ადგილზია თუ არ ვცდები თურქეთი და მეოთხე ადგილზე და შემდეგ მოდის სულ რაღაც მცირედი არც თუ ისე დიდი ასე თუ შეიძლება დამასრულებდი იმ დრო ბანკს სხვა თემაზეც მოვიდა მოვასწრო ალექსი თქვა რომ ამ შემთხვევაში ფულად გზავნილებთან დაკავშირებით რა თქმა უნდა იგივე სავალუტო ფონდის დასკვნაში წერია რომ ფულად გზავნილების შემცირება განპირობებული იყო იმით რომ რეგიონში შეიქმნა სავალუტო კრიზისი და თავისთავად ხადია იგივე რუსეთიდან გადმორიცხვა აზერბაიჯანიდან გადმორიცხვა და სხვა ქვეყნებიდან გადმორიცხვა ორჯერ შემცირებდა, მაგრამ რა ხდება მონაცემების მიხედვით? 2012 წელს 2.37 მიასედი მილიარდი დოლარი იქნა გადმორიცხული, 2013-ში 2.9 მილიარდი და 2014-ში 2.86 მიასედი მილიარდი. ანუ აღ ჩვენ რომ ვთქვათ, რომ რაღაცა კატასტროფა გვაქვს, კატასტროფა კი არა გვაქვს. საკმაოდ სტაბილური ვითარება გვაქვს ამ თვალსაზრისით. ეხლა რა შეიძლება და დავიბენი კიდე. რა შეიძლება გამარჯვენო და შენ კიდე შმაკებისკენო გარედან გადმორიცხვები შემცირდაო. გადმორიცხვები შემცირდაო ამას მე კი არა სავალუტო ფონდი გეუბნება და თქვენი ეკონომის კი მაგრამ გუნდი ლაპარაკობს ამაზე მე კი არ გეუბნებით რომ თქვენში ამცირდეთ მეთქი მაგრამ გაიზარდა? არა არ გაზრდილა. აგრა არის საქმე? აქ რაღაცა კატასტროფული ვითარება არა, წავედით ტურიზმის მიმართ. მაშინ ეს არ ყოფილა ფაქტორი, ხო, გამოდის. ბატონი რა გასა. მაშინ გამოდის, რომ ეს არ ყოფილა, ხო, ფაქტორი. ბავშვი თუ დაეხმაროს, ხო, ლექტორი. იოთი გამდელი ის ბრალი იყო. ტურიზმის მიმართულებით 2013 წელს კარგად ამოგვიწყლებთან შედარებით, საქმე წიაწლებთან შედარებით ვიზიტორების რაოდენობა 2013 წელს 22%-ით გაიზარდა. 2013-ში. 14-ში წლის დეკემბერში ქვეყანაში შემოვიდა 423000 ვიზიტორი, ანუ 10%-ით მეტი იყო წინა წლებთან შედარებით, თუმცა საერთო ჯამში ეს გაიზარდა მხოლოდ და მხოლოდ 1.9%-ით. ანუ გაიზარდა, აკაც არისო. შემცირება არ ყოფილა, აკაც გაიზარდა. ხო და მაშინ საგარეო ფაქტორებს არ უმოქმედია, ხო? არა, როგორ არის მოქმედა? ესე იგი, მაგრა ყოფილა, მაგრამ აკაგირევია შედარებით, როდესაც შემოვიდა 22% და ეხლა შემოვიდა 1.9, ანუ 2%. ჩვენთვის ეს თავისთავად ხადია სასურველი რო იყო რო არ ვიცი 20%-ით მაინც შემოსულიყო მაგრამ შემოვიდა ორი უფრო სერიოზული დაყופיლიყო ეხა გადავედით რა შეეხება კი ბატონო რავი გასაგები მაგრამ ეხლა მართლა ძალიან სერიოზული შეკითხვა მაქვს შენთან რეალურად ესე იგი ეს ყველაფერი ინვესტიცია გადმორიცხვებით ჩვენი თანამოკალაქეების და ტურიზმის ექსპორტის ყველაფერში კარგად არის საქმე. მაშინ რა გარე ფაქტორები და პრობლემა არის? რაღაცა აური ეტყობა საერთაშორისო ორგანიზმებმა. ქშველოდად გეუბნება და გარე ფაქტორებია. ეხლა პირიქით იმდათი რომ კარგადაა ყველაფერიო და აბა მაშინ ესე იგი აქ ვერ დახარჯეთ რა. მანდ მივდივართ რომ ზოგადად რეგიონში არსებულმა სავალუტო კრიზისმა, სოფლიოში დოლარის გაძლიერებამ გამოიწვია ლარის გაუფასურება, ანუ ერავნული ვალუტების გაუფასურება გამოიწვია. თავისთავად ხადია იმ პანიკის ფონზე, რასაც ზოგიერთი პოლიტიკური ორგანიზაციისთვის ეს თვითმიზანი არის, რომ ქვეყანა ჩამოინგრეს. ზოგიერთი ნემსი თუ უნებლიეთ ამას ხელს უწყობს თუ არ ვიცი ამ პროცესში. ვინც არ უნდა იყოს ეს? კი ბატონო. ამ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა უარყოფითად მოქმედებს. ბატონო ალექსის ინვესტორზეც იმ ფაქტორზე უფრო მძლავრი ფაქტორი არის ეს, რომ ჩვენს როგორც სპეციალისტები აცხადებენ, ბუკა ლარი უნდა იყოს 1 დოლარი უნდა იყოს დაახლოებით 2-დან 2.05 მიასეთ ეს სპეციალისტებმა კი არა თქვენს თავარ მომოქალაქემ თქვა ეგრე მაგრამ არა აქ საუბარი არის იმ პარამეტრების მიხედვით რაც აწესებს ეხა აზერბაიჯანში რო 33%-ით გაუფასურდა ეროვნული ვალუტა თქვენ არ ვიცი ხსმენია თუ არ ხსმენიათ ზოგიერთი იქ ცხოვრებმა შეძლებულმა ბიზნესმენებმა ვალუტის გადაკაჩვა დაიწყეს აქედან. ანუ ამ რეგიონში არსებულმა პრობლემებმა რა თქმა უნდა ის პრობლემა შეგვიძლია ორგანიზაციის შემატკივრებელი იყოს. როცა ბაზარზე ნაკლები დოლარია და ბატონარია არ არის. ეს ყველაფერი ძალიან ისეთია კურიოზულია მაგრამ აგური ემატება და ეს კრიზისი მწვავდება იმის ფონზე რაც გარშემო არის. თუმცა კიდევ ერთხელ მეორებ ძალიან კარგად იცით ჩვენ ძალიან მარტივი შეკითხვა არა ვარ პასუხი რა მაშინ რა
იანვარში ნოდარ ხადური ამბობდა, რომ 5%-ამდე იქნება ზრდა, ეკონომიკური ზრდა. ჯერჯერობით ამასო არ ცვლითო, ჯერჯერობით ვინარჩუნებთ ამ ამ განაცხადს. მისი და სავალუტო ფონდის შეფასებები განსხვავდება ერთმანეთისგან, 2%-იანი ზრდაც კი არის სარისკო, რომელსაც სავალუტო ფონდი ამბობს. ნოდარ ხადური ამტკიცებს ჯერ კიდევ რომ იქნება 5% და დათვლა აქ ეგეთი. ანუ ბიუჯეტის კორექტირება, ეს რა გავარკვიო სხვათაშორის. კორექტირებაზე ბიუჯეტის შეტანას ჯერ არაპირებენ, იმიტომ რომ ყარი ნაბიჯით მივდივართ იქითკენ რომ 5%-იანის და იქნება. მე ერთი რამე შემიძლია გითხრა, პირველი რომ როგორც ეკონომიკის სამინისტროში ცხადდება, ენერგეტიკის სამინისტროში, სოფლის მეურნეობის სამინისტროში, ჩვენ საკმაოდ სერიოზულ ინვესტიციებს ველოდებით. ძალიან სერიოზულ ინვესტიციებს, რომელიც მე ვფიქრობ ყველა დროის რეკორდს მოხსნის 5%-იანი ზრდის. თავიდან ხადური საუბრობდა იმაზე, რომ ჯერ ჩვენ არ განვიხილავთ 5%-იანი ზრდის ან პროგნოზის გადახედვას, თუმცა მოგვიანებით იყო საუბარი, რომ სავარაუდოდ მოგვიწევს 5%-იანი პროგნოზის შემცირება, სავალუტო ფონდის პოზიცია იყო, რომ ეს ალბათ არ გასწდება 2% და 2%-ით კი შეიძლება სარისკო იყოს. ამიტომ თავისავად ცხადია, როდესაც ჩვენ ხელისუფლებისგან ველით ეგრეთ წოდებული კამრებით შეჭერის პოლიტიკას მედია ხალხს აკონტროლო მოსმენაზე იყვია. ზოგადად ამ სავალუტო კრიზისიდან გამოსვლის გეგმას, ამ გეგმის მიხედვით ახლა როცა რაღაცას შეამცირე ბიუჯეტში, ის ხონდა შეცვალო და შემოიტანო პარლამენტში. პარლამენტში რა შეიძლება გაკ თავისთავად ცხადია, ეს ხო თავისთავად გამოიწვია ეკონომიკური პროგნოზის. ეს ძალიან მიდაში. მომესწრო კიდევ ერთი თემა გადავალექს. ერთად ებძოდით ვირტუალურ სამყაროს, რომელსაც ქმნიდა ნაციონალური მოძრაობა. ეს არ არის სწორედ ვირტუალური სამყარო. ბუკა, აი ეს არის რეალური სამყაროს. ეხლა მართლა გეუბნები ძალიან გულწრფელად, რეალურად მე თან ვერც გავიგე, მართლა სურათი კარგია თუ არა შენს წარმოჩინებაში, იმიტომ რომ საგარეო ფაქტორები მოხსენი შენ. არა, პირიქით, რომ კარგია საქმე. პირიქით, საგარეო ფაქტორები აქტიო. აბ იმან რა ქვია, გადმორიცხვები, მაგრამ მოდის რა ქვია, ტურიზმი, ცოტათი შემცირდა და კლება არ არის, ესე იგი ინვესტიციების ბუმს ველოდები წელს და საგარეო ფაქტორები მოხსნილი ამ სიტუაციიდან. უკვე რანაირად მოიხსნება საგარეო ფაქტორები? გაიხედ გამოიხედე გარშემო რა ხდება? შევა მოგცი, მართლა გაიხედ გამოიხედეთ ქვეყანაში რა ხდება. კარგია, სხვათაშორის რო ღარიბაშვილმა თავისუფალი დემოკრატები რეგიონებში რო დავდიოდით, ყველა ჩვენი გზავნილი მათ შორის ხელისუფლებისთვისაც იყო რომ ჩამოდით და დაელაპარაკეთ ხალხს რა დღეშია და რა გაჭირვებაშია. რეალურად ეს ეგის შენმა ხელისუფლებამ გისმინა? ჩემი აღარ არის ეს ხელისუფლება. შენი მე როგორც მოქალაქისას გულისხმობ? ჩემი მოქალაქის არის პარლამენტი, რომელსაც თქვენ პატივს არ წემთ, ბატონო ირაკლი. შენი როგორც მოქალაქის ხელისუფლება? ჩემი ქვეყნის ხელისუფლება, რომელსაც მე არ ვენდობ. ბატონო ირაკლი, მე ძალიან მინდოდა, მაგრამ მე მართლა მაინტერესებს ერთი წინადადები დავაშრულო ამ სტუდიაში. ღმად პატივცემულმა ბატონმა გოგიმ თუ არ ვწდები, გუშინ გააკეთა განცხადება. ამაზე მინდოდა საგარეო თემა. მეც მინდოდა, მეც, მაგრამ ისეთი დამნეულობა შემოიტანა ამით, რა ქვია, ეკონომიკური ფაქტორები. მოკლედ თქვა. კი, მე მოკლედ ვთქვი, მე უნდა ოთხრა ირაკლის საყედური. დიახ, კი ბატონო. რომ მეგობრული საყედური ეს, ნამდვილად. ბატონი გოგი არის მაინც ახლა ძველი ყაიდის საქმესანი კაცია და კაცმა თქვა, რომ ხეირი ერთი ქვეყანა არ ვიცი, რომელსაც ხეირი ენახოს ნატოს წევრი ქვეყნებიდან. შენზე ჩახედული მე იმაში, რა ქვია, კოალიციაში ნატო საქმეებში საერთოდ არ მეგულება არ არის. ნატოს ბატონი გოგი ამას ურჩევს. მართლა გეუბნები, ჩამოუთვალე ქვეყნები, აჩვენეთ, წაიყვანეთ ეს კაცი პოლონეთში, ბულგარეთში, რუმინეთში, ბალტიისპირეთის ქვეყნებში და ეგ ბატონო, არ წუნდეს. ისე იყავი ბუგა, ერთხელ შეგეთავაზე იქნებ რაღაცა, გეკიდები მაგაში, მაგ პასუხის გეფობაში, მაგრამ მე რო მინისტრი ვიყავი, მას ესეთი აზრადაც კი არ მოსვლია, ერთხელაც არ მოსვლია. ახედი თუ არა სესიაშვილმა შეაცლევინა აზრი თუ არა. ირიქით, ეს შენ უმცირესობაში არ დარჩებ, ხელად იყავ. კეთილი, რა შეიძლება ამ განცხადებას ბატონ გოგის, რომ ეს პოზიცია ასე თქვა, ამ პოზიციაზე ბატონი გოგი რომ რამდენიმე წელი არის, მე მგონი ეს უცხო არ არის ჩვენი საზოგადოებისთვის. მან დეკლარაციას კი მოაწერა კოალიციის ხელი, რომ ჩვენი მიზანი სტრატეგიული უცხო, ბატონ გოგის აქვს ეს პოზიცია, თუმცა ეს რა თქმა უნდა ვერანაირ ზეგავლენას ახდენს
ზოგადად ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის პირველ რიგში, ჩვენი ხელისუფლების მოქმედების და პარლამენტის და მთელი კომპლექსურად საზოგადოების გაწყვეტილებაზე ამ თემაზე მე იმედი მაქვს რომ მეტი დრო გვექნება ამას არანაირი ზეგავლენა აქ ბატონ გოგის ჰქონდა აქვს და არ ვიცი ალბათ მომავალში შეიძლება ჰქონდეს კიდევაც იგივე პოზიცია ოჯახში ხელების გაახმიანა მე რა ზურაბაღაშიძის და კარასინის ფორმატში უნდა განიხილებოდეს აფხაზეთის და ოსეთის ოჯახში გვქონდა განსხვავებული აზრები და ეხა ამ ხელა კოალიციაში რომ ერთ ადამიანს ერთ ადამიანს არა უგა ეხა შენ ძალიან კარგად იცოდი როდესაც ამ კოალიციაში ერთიანდებოდი და ბატონ გოგისთან გვერდი გვერდის ხედი იჯექი იგივე კოალიციის შეხვედრაზე ძალიან კარგად იცოდი ბატონ გოგის ძველი განცხადებაც იმ დროინდელი პოზიციების და დარწმუნებული ვარ არაფორმალურად ბევრიც გიკამათიათ არა არ გიკამათიათ ხო? არ გიკამათიათ ამ ეთერში და ბანამდე არ გაგიგიათ ბატონი გოგის ეს პოზიცია. აი ხანი არ მქონდა გაგებული, მაგრამ მისი გზავნილი რომ ნინო ბურჯანაძე გზავნილს ემთხევა უკვე. ეს უკვე სახიფათოა, ჩემო ირაკლი. ამიტომ გააძლიერეს მუშაობა, არჩვენეთ ის ქვეყნები, რომელიც ხეირი ნახეს და ნუგრი ხანტარია პარლამენტიდან აცხადებს, რომ რუსეთთან პირდაპირი დიალოგი უნდა დაიწყოს. კონფლიქტების მოგვარებაზე, კონფლიქტის მოგვარებაზე და ამ საკითხების გადაწყვეტაზე. გოგი თოფაძე, ბატონი გოგი, აქ საუბრობს რომ წარია და მიდის და ეს უნდა იყოს ის ფორმატი, არა? ამას ეხლა ჩვენ ვერ მოვასწრებთ. ნამდვილად საუბარს რომ რაღაცა ნემსიდან სპილო დაანახო საზოგადოებას, ძალიან კარგად იცი. ბუზიდან სპილო. შენ ძალიან კარგად იცი რომ ჩვენი ხელისუფლების პოზიცია რა არის, ქვეყნის არჩევანი რა არის, ჩვენი საზოგადოების არჩევანი რა არის. თუმცა ეჭვებარება თასოდან ამ თემაზე მოსვლადროს მოგიწევთ დებატებისთვის. იმაზე მეტად ვიქაჩებით და მივიწევთ ევროპისკენ, ვიდრე საერთოდ ამის შესაძლებლობა არსებობს. მოდის თავდაცვის მინისტრი კომიტეტში. რა თქმა უნდა მოვა, როცა. მოდის. ო ეხა რა უნდა ყოფილიყო მე იმედი მაქვს საგარეო თემაზე მე იმედი მაქვს ასე რომ ბაზარს ასე რომ ჯეონბუკა ეს შენ ძალიან კარგად შენ თუ გინდა რომ ერთი განცხადების მე შენს პოზიციაზე ერთი წამი ეჭვი არ მეპარა არა მე ზოგად ჩემს პოზიციაზე არა საუბარი აგარი ქვეყნის პოზიციაზე ქვეყნის პოზიცია არის ჩვენ გვაქვს one way ticket დამთავრდა ერთი მიმართულებით გვაქვს უკვე ბილეთი აღებული გვაქვს მე და შენ მაგას არ გიშველებ ბატონო არა ჩვენ თელი ქვეყანა მატარებელში ვწვეთ გვაქვს კარგი კი ბატონო ამ თემაზე მე იმედი მაქვს რომ კიდე მოხვალ ჩვენ ბატონო რა იმისა რომ იცი რა იმან ნახე რა თქვა ნახე გამოვეკიდოთ ეხლა მე კი არა გამოვეკიდე შენ უნდა დაუძახო ირაკლი შენ უნდა დაუძახო შენ უნდა დაუძახო და უთხრა რომ ეს ქვეყანას აზიანებს აღარ მინდა ეხლა კიდე ამ ზურაობაში ეს განცხადებებზე მიბრუნება ეხლა ის მართლა ეს არის რა ქვია ძალიან კარგად იცი რომ ამ განცხადებებით უდიდესი გამოცდილების დიპლომატიური სტრატეგია მოქმედება ანუ არ აქვს ლოგი თოფაძის სიტყვის მნიშვნელობა მაგის თქმა გინდა ამ შემთხვევაში ნამდვილად არ აქვს იმიტომ რომ ეს პოზიცია აქამდეც იყო ამის შესახებ ყველასთვის იყო ცნობილი ეს კაცი რომ თავის პოზიციაზე დარჩება იმიტომ რომ ადამიანია და თავის შეხედულება ბატონო ირაკ ჩვენ ძალიან გადავაჭარბეთ შეიძლება პრინციპი შეიძლება მე არ მიხაროდეს მაგრამ მე პატივსემ ნებისმიერ განსხვავებულს ბატონო, ესეთი განსხვავებული აზრი კოალიციაში გნით? მე პირადად ერთი ვიცი მარტო. ერთი და განმეორებული. კარგი, ბატონო ალექსი, ამ თემებზე საგარეო კურსზე ვწერთ, სასაუბრო მე იმედი მაქვს სხვა დროს მოგიწევთ კიდე ამბობებისთვის. ეხლა დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, მართლა ვრცელი თემაა და უფრო სადაც უნდა შევეხოთ ამას. დიდი მადლობა დაგველოდეთ რეკლამის შემდეგ ჩვენ ვისაუბრებთ მერიაში მიმდინარე კონკურსების შესახებ, რამდენად სამართლიანად ტარდება ეს კონკურსი. გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ მერიაში გამართული კონკურსების შესახებ, რამდენად სამართლიანად ტარდება ეს კონკურსები. დღეს საატესტაციო კომისიის ერთ-ერთმა წევრმა ბატონმა ზვიადებდარიანმა დატოვა ეს კომისია, მას აქვს გარკვეული პრეტენზიები. ამ თემაზე ვისაუბრეთ, გარკვეული შენიშვნები ჰქონდათ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციასაც. ზვიადებდარიანი ანა ნაცლიშვილი, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე იქნება ჩვენი სტუმარი და ასევე მოქალაქე ანა კახაძე, რომელიც იღებდა მონაწილეობას კონკურსში და ვერ მოხვდა თანამდებობაზე, ის თავის გამოცდილებას მოგვიყვება ამის შესახებ. თუმცა მანამდე ზვიადისგან დავიწყებ, რადგან დღის გმირი ის გახდა დავისი ამ საპროტესტო განცხადებით. ზვიად, რამ განაპირობა თქვენ მე არ კონკურსის უფროსად კომისიის დატოვება. დავიწყებ იმით, რომ
თავიდან, როდესაც ჩვენ გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ ჩავთვლიყავით კომისიაში, ასე ვთქვათ, კომისიის წევრის სტატუსის, რა თქმა უნდა, ის რისკი, რაც უკავშირდებოდა ამ პასუხისმგებლობას, სრულად ჰქონდა გაცნობიერებული. ყველაფერს თავიდან ებო, როდესაც რამოდენიმე ათასი ადამიანი გამოდის გასაუბრებაზე, სადაც ვაკანსიების რაოდენობიდან გამომდინარე გიწევს, აირჩიო რამოდენიმე ათეული, ბუნებრივი, აი კუპმოყოფილებათა რაოდენობა ბევრად უფრო დიდია, ასე რომ ეს ჩვეულებრივი საკონკურსო პროცესისთვის დამახასიათებელია, თუმცა ჩვენ ჰქონდა კონსულტაციები პარტნიორ ორგანიზაციებთან, რომლებაც მაშინ განაცხადეს, რომ ისინი ჩაერთვებოდნენ დამკვირვებლების სტატუსით, ყოველ შემთხვევაში ეს სურვილი ჰქონდათ და არ იქნებოდა ცუდი, თუ ჩვენი პარტნიორული ურთიერთობიდან გამომდინარე, მე ზუსტადაც კომისიაში ვიქნებოდი და შიგნიდან შევესწრებოდი, დავკვირვებოდი იმ პროცესს, როგორ წარიმართებოდა ეს გასაუბრებები. ახლა მე არ მინდა ვიყო, ესე ვთქვათ, ტენდენციური და პრინციპში გუშინვე ეს რაღაც პრესკონფერენციის სახით არ განმიცხადებია რაღაც ისე სკანდალურად, რომ დავტოვებდი ამ კომისიას. ძალიან აკადემიურად ჩამოვაყალიბე ის პოზიციის ფრაგმენტები, რაც იყო. პოზიტივს რაც შეეხება, მაინც ვიტყვი ორი სიტყვი. კი ბატონო. იმ კომისიაში ყოველ შემთხვევაში, სადაც ჩვენ მუშაობდით, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, მიუხედავად შეზღუდული შესაძლებლობისა, რომ დამკვირვებელი ორგანიზაციები აკვირდებოდნენ ამ პროცესს, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ კომისიაში მე ვიყავი როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, გარედანაც დამკვირვების პროცესი ხელს უწყობდა იმას, რომ შედარებით გამჭვირვალე ყოფილიყო მთლიანად პროცესი. მნიშვნელოვანი იყო ისიც, რომ არსებობდა გასაუბრების ფორმალური კრიტერიუმები რეგიონებისგან განსხვავებით, აქ იყო კონკრეტული შეკითხვები და სწორედ ამ კონკრეტულ შეკითხვებს მიყვებოდა კომისიის წევრი და ჩემი კომისიის მაგალითზე შემიძლია ვთქვა, რომ მაქსიმალურად თანაბარ პირობაში იყო ჩაყენებული გასაუბრების დღეს ყველა კონკურსანტი. ამ თვითონ კომისია აღძლევდა თავის თავს იმის უფლებას, რომ რაღაცა ესეთი ზოგადი ანალიტიკური შეკითხვები დაესვა და ოჯახთან დაკავშირებული და ასე შემდეგ. იყო თუ არა შეკითხვები უამრავი პოლიტიკურ სიმპათიებზე? ზუსტად არ იყო და იყო რამდენიმე შემთხვევა, სადაც თვითონ კანდიდატები ცდილობდნენ, რომ ამას ხაზი გაესვათ ამისთვის და ეჩვენებინათ, თუ აი ჩვენ საარჩევნო პროცესში ამ ფუნქციას ვასრულებდით, ეს როლი ვქონდა, მაგრამ მინდა გითხრათ, თუ ეს კომისიის მხრიდან არ იყო რანაირად წახალისებული. მაგრამ იყო ძალიან ბევრი უარყოფითი და ეს უარყოფითი დაიწყო ზუსტად პირველ ეტაპზე, როდესაც აღმოჩნდა, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებსაც სურდათ დაკვირვება ამ პროცესში, თბილისის შემთხვევაში მეცა ძალიან შეზღუდული შესაძლებლობა დაკვირვებოდნენ ამ პროცესს და მინდა გითხრათ, რომ დისკუსია საერთოდ იქით მიდიოდა, რომ საერთოდ არ ჩართულიყვნენ ისინი დაკვირვების პროცესში. მე ვიყავ იმ კომისიაზე, სადაც ძალიან ბევრი ნეგატიური მოვისმინე არასამთავრობო ორგანიზაციების როლზე, იმიჯზე და ასე შემდეგ და იყო ეს გადაწყვეტილება მზად, რომ არ უნდა ჩართულიყვნენ, თუმცა შემდეგ, როდესაც მე პირადად განაცხადე, რომ მე როგორც კომისიის წევრი გავიდოდი ამ კომისიიდან, თუ ეს მოხდებოდა, იმიტომ ეს ნიშნავდა იმას, რომ თავიდანვე ძალიან დიდი კითხვის ნიშანი დასმოდა. მაგრამ ეს არ მოხდა და ეხა რა მოხდა საბოლოოდ? ამის შემდეგ იყო ის, რომ დაკვირვებასთან დაკავშირებით, ანუ შემდეგი ეტაპი იყო ის, რომ ესე იგი გასაუბრებების ნაწილში ჩანდა ფაქტიურად უკვე პრობლემა ის, რომ შემადგენლობა იყო საკმაოდ არათანაბარი. გასაგებია, რომ მერის თანამშრომლებს უნდა ეყვანათ, მაგრამ როდესაც ხედავ, რომ ხუთი კომისიის წევრიდან არის ერთი არასამთავრობო და ოთხი ან ხანდახან მეტი თვითონ თვითმმართველობის ხელმძღვანელები, ბუნებრივი ამ პირობებში შენს ქულას უბრალოდ არანაირი პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ მათ აი ამ კომპოზიციით შეუძლიათ ასევე სუბიექტური გადაწყვეტილების მიღება. ამავე დროს დარგობრივი კომპეტენცია არის ყო, რაც პრაქტიკა მაჩვენა, ანუ ის, რომ თქვათ, გამოდის ადამიანი, რომელიც საუბრობს კულტურის სფეროზე, რეალურად მხოლოდ კულტურის სამსახურის ხელმძღვანელი იყო ის ადამიანი, ვისაც შეეძლო სფეროზე, ასე ვთქვათ, კომპეტენტური ინფორმაციის ამოღება და არა გარედან მოწეულ ადამიანს, რომელსაც ასე ვთქვათ შეეძლებოდა უფრო ნეიტრალურად დაესვა ტექნიკური დეტალებმა განაპირობა. საკვალიფიკაციო მოთხოვნების პრობლემა, რომელიც იყო ძალიან დაწეული თავიდანვე და რომელიც აქვე აჩენს კითხვებს, ხომ არ იყო ეს იმისთვის გაკეთებული, რომ გარკვეული ჯგუფს ადამიანებს ქონოდათ იმის შესაძლებლობა, რომ მიიღოთ ამ პროცესში მონაწილეობა და მიიღოთ ვითარება, როდესაც 600 ვაკანსიაზე გადავიდნენ მეორე ეტაპზე ადამიანები, 1000-მდე აპლიკაცია იყო წარდგენილი, თითო ადამიანს 4-5 ვაკანსიაზე ქონდა წარდგენილი და რა ვითარებაზე აღმოჩნდით, როდესაც გამოდიოდა გასაუბრებაზე ადამიანი, გვიწევდა 4-5 ვაკანსიაზე პარალელურად ჩაგვეტარებინა მასთან ეს გასაუბრება. ერთ ადამიანს რამდენიმე ადგილზე გასაუბრება. სადმე მაინც მოხდა. ხო, თუმცა ხა ეს არ ხდებოდა იმ ადამიანის ნების წინააღმდეგ, მაგრამ ფაქტია, რომ ეს ხარისხი ახდენ და აუცილებლად გავანას და მთავარი პრობლემა, რომ მას თქვა, ამ დეტალებზე არ გავაკვირდო მხოლოდ აქცენტი, იყო ის, რომ რეალურად იმ დღეს ვერ ხერხდებოდა თუნდაც ამის გამო, ეს თქვა, ოქმების შედგენა და ეს ოქმები დღესაც არსებობს თუ არა, მე მაგალითად არ ვიცი, როგორც ანუ მე უკვე რა ქულებსთან დაკავშირებით, თუ ვის რა ქულას ინდივიდუალურად ყველა მკულები, მაგრამ ლოგიკურად
ეს ქულები ხო უნდა შეიკრიბოს და შეიქმნას დოკუმენტი, რომელიც ასახავს ჩვენ კომისიის წევრების განწყობას, ხო? ეს რომ იქვე განხორციელებული იყო, ჩვენ გვექნებოდა იქვე კომისიის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, მაგრამ ის რომ მე დღეს მე თვითონ ვსაუბრობ კითხვა საერთოდ ეს ოქმები დღეს არსებობს თუ არა, ეს ნიშნავს იმას, რომ გასაუბრებიდან დღევანდელ დღემდე არის უზარმაზარი დრო, როდესაც შეიძლება პოტენციურად სხვადასხვა ტიპის манипуляციები განხორციელებული იყო, ან შეცვლილი იყო ოქმები, ან ესიები, როგორც სამწუხაროდ მესმის და ეხა მე უბრალოდ რა აქტივით манипулиრება შეიძლება, ესიები გადაიგზავნა იქ სადაც სხვა უწყებებში, მოკლედ ცენტრალური ხელისუფლების აღმასრულებელი ხელისუფლების ერთ-ერთ უწყებაში, საიდანაც მოვიდა შემდეგ უკუგება, რომ თქვათ იქ ვიღაცა შეიძლება დანიშნულიყო, ვიღაცა შეიძლება არ დანიშნულიყო და ამ ტიპის გავლენით უბრალოდ ცენტრალური გავლენა მოხდა. თქვენ ვინცას მაღალი ქულები დაუწერეთ, ისინი არ მოხდნენ საბოლოოდ. ეს ინფორმაცია არ არსებობს. ანუ მე როდესაც ვთხოვე ორ ვიცემერს და ადმინისტრაციის უფროსის მოადგილეს, რომ ჩემთვის როგორც კომისიის წევრისთვის ნათელი გამხდარიყო, აი ეს ბაზა მაინც თუ ოქმები არ არსებობს, სადაც ჩვენ ქულები რო დაუწერეთ და გამოვიდა, მე ნახა რეიტინგი რეალურად ვინ ლიდერობს და თქვა შემდეგ ვინ არის შემადგენლობაში, სამწუხაროდ ამ ინფორმაციაზეც ხელი ამ ბატონო ანასაც მოусმინოთ, თქვენ რა შენიშნები ქონდათ, რამდენიმე შენიშნა მოусმინეთ თქვენ დღეს იქნებ გკითხათ მოკლედ. და მოგახსენებთ განსხვავებით ზვიადისგან საია არ იყო ჩართული ამ პროცესში. ეს თქვენი სურვილი იყო თუ არ ჩახდეთ? არა, ჩვენ ქონდა რამდენიმე შემოთავაზება კომისიებისგან, მაგრამ ჩავთვალეთ, რომ ამ მით უფრო როდესაც რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია უკვე იყო კომისიის წევრი, ჩვენ ჩავთვალეთ, რომ უფრო სწორი იქნებოდა ყოფილიყავით დამკვირვებლის როლში, მით უფრო რომ ჩვენ ვახორცელებთ სამართლებრივ დახმარებას და შემდგომ, როდესაც ვარაუდობდით, რომ თუ იქნებოდა დარღვევები ამ კონკურსის დროს, მოქალაქეებს გაუჩნდებოდათ დახმარებისთვის მომართვის სურვილი და საია ბოლომდე ყოფილიყო ნეიტრალური და მიუკერძოებელი და შეგვიძლებოდა შემდეგ უკვე სამართლებრივი დახმარება გაგვეწია. ვიყავთ ხოლმე დამკვირვებლები. ამ შეზღუდულ ფუნქციით და შეზღუდული როლით კიდე უფრო შეგვეზღუდა შესაძლებობა, რომ ბოლომდე დავკვირვებოდით პროცესს, იმიტომ რომ მართალია ჩვენ დაგვიშვეს გასაუბრებების პროცესზე და სხვათა შორის თავად არაერთმა მონაწილემ აღნიშნა, რომ ჩვენი დასწრება იქ იყო ძალიან პოზიტიური, იმიტომ რომ ბევრმა თავი შეიკავა სავარაუდოდ იგივე თქვა პოლიტიკური ხასიათის შეკითხებისაგან და ასე შემდეგ, მაგრამ შემდეგ უკვე საიას დამკვირვებლები არ დაუშვეს იმ ეტაპზე, როდესაც უშუალოდ ხდებოდა გადაწყვეტილების მიღება კომისიის მხრიდან. ანუ ფაქტიურად ჩვენ არ მოგვეცა შესაძლებლობა, ანუ ეს ავტომატურად არ მიიღებოდა, თქვა ქულების ჯამით. შემდეგ კიდევ სხვა რაღაც კრიტერიუმებით აიღებდნენ გადაწყვეტილებას. არა, თუნდაც როდესაც თქვა თავდებოდა გასაუბრება და კომისიის წევრები წერდნენ ქულებს, ან მიმდინარეობდა მსჯელობა, მის ამა თუ იმ კომპეტენციას, ან ამა თუ იმ უნარჩვევებთან დაკავშირებით და ხდებოდა აზრთა გაცვლა, გამოცვლა კომისიის წევრებს შორის, აი ეს პროცესი იყო ჩვენთვის დახურული. ანუ შესაძლებელია გასაუბრებაზე ძალიან კარგად მოიქცეს კომისიის წევრი, არ დასვას პოლიტიკური ხასიათის ან არარელევანტური სხვა ტიპის კითხვა, მაგრამ გადაწყვეტილების მიღების პროცესში იყოს ძალიან სუბიექტური და აი ამის დაკვირვების შესაძლებლობა ჩვენ არ მოგვეცა. თუმცა იმ პროცესზე დაკვირვებ, იმ ნაწილზე დაკვირვების შედეგად ჩვენ მაინც დავინახეთ არაერთი მნიშვნელოვანი ხარვეზი, რომელზეც ანგარიშიც გამოვაქვეყნეთ, საზოგადოებას მივაწოდეთ ინფორმაცია, რაც თავარია ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ თვითონ ამ კომისიებმა მოისმინონ ეს რეკომენდაციები და შეძლებისდაგვარად გაითვალისწინონ თავიანთ საქმიანობაში. თუმცა დღეს უკვე ხედავთ, რომ ეს ხარვეზები არ იყო ვთქვათ იზოლირებული და გარკვეული მასშტაბურობა უკვე შეიმჩნევა მთელი საქართველოს მასშტაბით. ძირითადი პრობლემები, რაც იკვეთება, არის არა მხოლოდ საკანონმდებლო ხარვეზი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბუნდოვანი ჩანაწერია თქვა და დატოვებულია გარკვეული ღია სივრცე, რომელიც შეიძლება ადვილად იქნეს გამოყენებული სუბიექტური მოსაზრებებისთვის, არამედ ის რაც დაწერილია და რა ნორმატიული ბაზაც არსებობს, იმის შესრულებაც პრაქტიკაში ძალიან პრობლემურია. ხო ჩვენ ვნახოთ დებულებები თვითონ ამ საატესტაციო საკონკურსო კომისიების, ძალიან მაღალფარდოვანი პრინციპებია დეკლარირებული, რომ კონკურსი უნდა ჩატარდეს, უნდა იყოს კანონიერი, უნდა იყოს გამჭვირვალე, უნდა იყოს იქ ობიექტურობის მაღალი ხარისხი დაცული, მაგრამ კონკრეტულ შემთხვევებში მათ შორის მოქალაქეები მომართავენ დღესაც საიას, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში ვხედავთ, რომ ადამიანებს აქვთ განცდა იმისა, რომ მათ მიმართავენ. არა, ვიღაცას ყოველთვის შეიძლება ქონდეს ასეთი კონკურსი დროს. დიახ, მაგრამ აქ ის დაჩაგრეს. გეთანხმებით, მაგრამ აქ მთავარია შევხედოთ რა არგუმენტია მეორე მხარეს. ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ გვაქვს მაგალითად რამოდენიმე საქმე, როდესაც პირი, რომელსაც მიაჩნია, რომ სამართლო გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ითხოვს
ხავს სწორედ ამ ოქმებს და მიუხედავად იმისა რომ ამ ოქმებს და მიუხედავად იმისა რომ დებულებაში პირდაპირ წერია რომ ოქმი უნდა იყოს ხელმისაწვდომი არა მხოლოდ კანდიდატისთვის არამედ ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის ოქმები ფიზიკურად ბატონო მოდით ანას მოусმინოთ რომელიც იღებდა მონაწილეობას ამ კონკურსში როგორც ვთქვი გადავახეთ თითქმის ყველა ეტაპი და მაინც ვერ მოხვდით სად იღებდით რა თანამდებობაზე და რა მოგვიყვებით რა მოხდა პირველ რიგში მე ვესალმები მაყურებელს მადლობა მოწვევისთვის 2006 წლიდან მე მუშაობ მერიაში ქალაქგაფორმებისა და ღონისძიებათა ტექნიკური უზრუნველყოფის განყოფილების მთავარი სპეციალისტის თანამდებობაზე. ამდენი წლის განმავლობაში ვითვლებოდი ყოველთვის კარგ პროფესიონალ კადრად, არანაირი შენიშვნა არ მქონებია. გავიარე კონკურსი საკმაოდ წარმატებით, 57 ქულა ავიღე. გასაუბრებაც ვერ ვიტყვი რომ ცუდად ჩაიარა, ძალიან მარტივი კითხვები დამისვეს, რა ქვია ჩემს სამსახურს, ჩემ განყოფილებას, კონკრეტულად რა ფუნქციები აქვს და რა სამართლებრივი აქტებით სარგებლობს ზოგადად ჩემი სამსახური. რა თქმა უნდა, ამაზე პასუხი გავეცი და მითხეს რომ თავისუფალი ვიყავი. მე ვთხოვე რომ დამატებითი კითხვები მოეცათ და ამაზე უარი მივიღე რომ ვიცით რომ კარგი თანამშრომელი ხარ და შეგიძლია გახვიდე. მაინც კიდევ შეთავაზე იდეები მაქვს მეთქი, ერთ-ერთი იდეაზე მომისმინეს. მოეწონათ ეს იდეა, მითხრეს რომ ეს იდეა პროექტის სახით განხორციელებინა და რაღაცა მონახაზი გამეკეთებინა და კონკურსის დამთავრების შემდეგ რომ ამაზე უკვე რამე რეაგირება გქონებოდა. გამოვედი ისეთი რომ დარწმუნებული ვიყავი რომ გასაუბრება გავიარე წარმატებით. სამწუხაროდ მომივიდა უარის SMS-ით შეტყობინება უარი. ჯერ მეკონა ტექნიკური ხარვეზე იმდენად გაოგნებული დავრჩი. აღმოჩნდა რომ ტექნიკური ხარვეზე არ იყო. მიმართე საპრეტენზიო კომისიას, იქ ჩვენთან არსებობს კალბატონი ნინა ხატისკაცი ხელმძღვანელობს მას. მას პირადად ვესაუბრე, შევხვდი ერთ-ერთზე, გასაუბრებაზეც გავედი. და საბოლოოდ პასუხი ოფიციალურად ჯერ არ მომსვლია, უკვე 20 რიცხვში მე მოთხოვნა მაქვს გაკეთებული განცხადებით, მაგრამ სიტყვიერად მითხრეს ასე რომ შენს ვაკანსიაზე არის კონკურსით გამარჯვებული. 25 რიცხვში ბრძანება ჩამაბარეს განთავისუფლების და 26 რიცხვში ჩემანდგეზე დაინიშნა მოვალეობის შემსრულებელი, რომელმაც ვერ გადალახა მინიმალური სხვა. აი ეს მაინტერესებს, თქვენ სამგზელზე ვინც დაინიშნა? ვინც დაინიშნა? ანუ რომელი კონკურსი ვერ გადალახა, გასაუბრება თუ ტესტირების ეტაპი? ვერ გაიარა მოვალეობის შემსრულებლად. აი ამან გამოიწვია ჩემში ძალიან დიდი აღშფოთება. მე მაქსიმალურად მე ნამდვილად არავარ ის ადამიანი რომ ჩასაფრებული ვიყო მერიაზე და რაღაცას ვეძებდე, ნამდვილად არა. ვთხოვე ყველანაირ ღონეს მიმართე. მე ამ სამსახურში იმდენი ხანია მუშაობ, რომ ძალიან მიყვარს. ჩემი სამსახური უფრთხილდება იმის, რადგან ნაციონალური მოძრაობის დროს მუშაობდი. სავარაუდოდ უკვე ყველაფერი მიდის მადეთკე რომ მე რახან ძველი თანამშრომელი ვიყავი, რამოდენიმე ჯერ ხართ. მხარდამჭერი მათი ძალიან დიდი. მე თავის დროზე ჩვენი სამსახური ზოგადად სოლიდარობას უცხადებდით ბატონ გიგის, რომელზეც სიამოვნებით ვამბობ ახლა. ანუ ეს გახდა სავარაუდოდ მიზეზი. სავარაუდოდ ეს გახდა მიზეზი, ახლა. კი ბატონო, თქვენ შეფასება მაინტერესებს, ამათ კაბატონი ამბობთ, რომ ხარ, რომ აი ეს პოლიტიკური შეხედულების გამო მithumetes ჩვენ კანონები ჩავაბარეთ, საჯარო კანონი კიდევ გვეუბნება თუ ჩვენი შეხედულება სამსახურის ხელს არ უშლის და ჩვენი თქვათ პოლიტიკურია თუ არა პოლიტიკურია შეფასებები, რომ აი საბოტაჟის აწყობდნენ ძველი თანამშრომლები და ასე შემდეგ. ნამდვილად არ ქონებია საბოტაჟის ადგილი ყოველ შემთხვევაში ჩემის მხრიდან და ჩემნაირები ძალიან ბევრი არიან მერიაში, საკმაოდ პროფესიონალი კვალიფიციური კადრები და ვწუხვარ რომ ასეთი კადრები დარჩნენ გარეთ. ჩვენ არანაირი ისეთი თანამდებობა არ გვეკავა მერიაში, რომ რაღაცა ასე გარეთ გავეყარეთ. კი ბატონო, გასაგებია, თქვენი შეფასება მაინტერესებს. მაგრამ ადამიანი ამბობს ხიათ რა არის ნაციონალური მოძრაობის ხარდამჭერი და ის ვერ მოხვდა სწორედ იმის გამო, სავარაუდოდ რომ არის ნაციონალური მოძრაობის ხარდამჭერი. რა შეფასება შეიძლება ამას? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ თქვენ და ნებისმიერ ადამიანს, ვისაც აქვს სურვილი რომ სასამართლოში წარმართოს დავა ამ საკითხის ირგვლივ, ჩვენი კარგია და შეგიძლიათ რომ თუ სურვილი გექნებათ მოგმართოთ საიას ან მიმართოთ სხვა უფლებადამცველ ორგანიზაციას, ყველანაირად შევეცდებით რომ მაქსიმალურად დიდი რაოდენობა საკითხ
საქმეების ავიღოთ და ძალიან საინტერესოა სასამართლოში რომ წავა ეს საქმეები, როგორ იქნება სურათი, როგორ განშის ამას სასამართლო ხელისუფლება. თქვენ ძალიან მნიშვნელოვან საკითხში ეხეთ, თავი რომ დავანებოთ საერთოდ კანონებს, ამ ქვეყანაში არსებობს კონსტიტუცია, რომელიც ამბობს, რომ ყველა ადამიანი კანონის წინაშე არის თანასწორი, მათ შორის პოლიტიკური შეხედულების გამო და ყოველად დაუშვებელია ადამიანების დისკრიმინაცია ამ თუ სხვა ნიშნით. რაც შეეხება იმას, რომ ვიღაც აწყობს საბოტაჟს, ამისთვის, ამის დასამტკიცების შესაფასებლად და დასამტკიცებლადაც ამ ქვეყანაში არსებობს კანონიერი გზები. და შესაძლებელია, რომ ყოველი კონკრეტული ინდივიდუალური მოხელის საქმიანობა იქნეს შეფასებული კანონის ჩარჩოებში, ვალდებულებების ჩარჩოებში და იქნეს მიღებული შესაბამისი ზომები, თუ ჩანს, რომ ვიღაც არაჯერ უნდა დასრულებს თავის ვალდებულებას ან გადაცდება თავისი უფლებამოსილების ზღვარს, მაგრამ აი ესე ჯგუფურად ადამიანების შეფასება და მათთვის რაღაც იარლიკის მიკერება, ეს არის კონსტიტუციის წინააღმდეგ და ამ ქვეყანაში მოქმედი კანონების საწინააღმდეგო. კი ბატონო, და აპირებ გასაჩივრებას, ვესაუბრები ახ კიდემ ხელ ახლა გამოვითხოვე ჩემი ყველანაირი საბუთი პირადი საქმეები და უკვე მიმართავ იმედია არ გასაგებია ბატონო ზია თქვენ შეფასებას მაინტერესებს ჩვენი დრო თითქმის იწურება და მოკლედ რომ მითხრათ უბრალოდ კითხვასაც დავსვამ მე დარწმუნებული ვარ ბევრი მაგალითად ქართულოსნის მხარდამჭერი ფიქრებს რომ სწორადაც მოქცეულან იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის ძველი წევრები და მხარდამჭერები დუდარჩებიან მერია შეიძლება საბუთაჟი მოწვა შეიძლება ინფორმაცია გადიოდეს თქვათ პარტიაში ასეთ რამაც ხო ხდება ანუ რა ხდება მერიის სტრუქტურებში ეს ინფორმაცია თქვათ მხარდამჭერ ლებს საშუალებით მისდიოდეთ ნაციონალურ მოძრაობას და ქართულოსნებას არ აწყობდეს. ამ დროს რა უნდა ქნას, როგორ უნდა მოიქცეს თქვენი აზრით ხელისუფლება? ესე იგი, თუ ყველა ახალი მოსული ხელისუფლება მოიქცევა, ეს უკვე არის რაღაც სტანდარტი პრაქტიკა, სრულიად ნეგატიური და კანონის საწინააღმდეგო პრაქტიკა, რომელიც იქნება იმის გამომხატველი, რომ ხელისუფლება მოდის და ის ავტომატურად უშვებს ყველა კადრს. იმიტომ რომ ყველა შემთხვევაში ყველა შეიძლება ღია თარქვას, ესე რომ ის არის ნაციონალური მოძრაობის ხარდამჭერი. თუ ყველას გაუშვებენ, იმ საერთოდ ძველი კადრი ხო, წარმოიდგინეთ, რასთან გვაქვს საქმე. ხო, აქ საუბარი ათასობით ადამიანზე, რომელიც უკვე გაშვებულია და ვსაუბრობთ კიდე, შეიძლება კიდე ათასობით ადამიანზე, რომელიც სამკონკურსო ფაქტებში იქნება გათავისუფლებული. ანუ ეს კონკურსი ფორმალურად გამოვიდა და საბოლოო. აი, მაგის თქმა მინდა, რომ ამით დისკრედიტაცია ხდება თვითონ პროცესის, დისკრედიტაცია ხდება თვითონ გამოცდის და ატესტაციის პროცესის. და უბრალოდ ადამიანს უქრება იმის სურვილი, რომ თუნდაც გარედან მოვიდეს და ამ პროცესში მიიღოს მონაწილეობა, თუმცა წინასწარ იცის, რომ იქ არანაირი სამართლიან კონკურსი არ არის საუბარი. მე ერთ რაღაცას დავამატებ, რომ აბსოლუტურად მართალია ის, რასაც ჩვენი პარტნიორები, უფლებადაჩვეული ორგანიზაციები აკეთებენ და ყველა აქტიურმა მოქალაქემ ეს ინსტრუმენტი უნდა გამოიყენოს, მაგრამ ასევე უნდა ვაღიაროთ, რომ სამართლებრივად ძალიან ცოტა ინსტრუმენტია სასამართლოში დავისთვის იმ პირობებში, როდესაც არ არსებობს არანაირი ჩანაწერები, როდესაც ძალიან ისეთი სადაო თემა, მე რო კითხვა დავში ამაში, რავს გულისხმობდი და ორივეს ერთნაირი კითხვა დავში. რა ფაქტია, მაგალითად ასეთი რო გადალახა, ის არანაირი ვინც გადალახა, ყველა პროცესი, ასე ვთქვათ, წარუმატებლად დასრულდება, მე მომბო ფიმას რომ იმაზეც უნდა ვიფიქროთ, რომ მეტი გარანტია იყოს წინასწარ კანონით განსაზღვრული მეტი ინსტრუმენტი იყოს, რომ თუ ადამიანს გაუჩნდება იმისი დავის სურვილი, მას ამის ინსტრუმენტები ქონდეს. მოკლედ დავასრულებს ერთი წამი ჩავეჭრები ბატონს თვითონ რომ აღნიშნა წეღან აი წეღამ გითხარით რა შეკითხვები დამისვეს ქულები იყო მინიმალური დაწერილი რომელსაც მე 9 წლიანი გამოცდილებით ყველაზე ძველი თანამშრომელი მაგ აყოფილებაში მე ვარ თუ შეიძლება და ეგრეთი დაბალი ქულები მიმეღო კი ბატონო და შეკითხვებიდან რა უნდა სამართლებრივ თემაზე მითხარით ანუ კანონი არის შესასრული საბოლოო შეიძლება ვერ მოიგოთ კანონმდებლობაში არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებების შესატანი თუმცა მე მაინც ვფიქრობ რომ სასამართლოში დავა არის ძალიან მნიშვნელოვანი თუნდაც იმისთვის რომ საკანონმდებლო ხარვეზები კიდე უფრო ნათლად და ცხადად დავინახოთ და შემდეგ უკვე ადვოკატებმა გაუწიოთ ცვლილებას ვიდეო ჩანაწერი იქნება მოთხოვნილი იქნება მისთვის სამწუხაროდ ჩვენი დრო მოიწურა ზვია დევდარიანი სიდა ანა ნასულიშვილი ახალგაზრდების ასოციაციის თავმჯდომარე და მოქალაქე ნანა კახაძე რომელმაც ვერ გადალახა უბრალოდ გადალახა მაგრამ არ დანიშნეს თანამდებობაზე ასეთი იყო გადაცემა რეზიუმე მე ხვალამდე გემშვიდობებით